მიიწურა კიდევ ერთი წარმატებული წელი. Თბილისი ჰილში 2023 წელს ჩაეყარა საფუძველი ბევრ მნიშვნელოვან პროექტს, ბევრიც განხორციელდა. Დასრულდა აპარტამენტების მშენებლობა და სრულად გაყიდულია წარმოდგენილი ბინები. Გაიხსნა ტყის პარკი. Ახალ ცეორ სექტორში მიყვანილია კომუნიკაციების ნაწილი. Ტერიტორიაზე დაირგო 2000-ზე მეტი ფოთლოვანი და წიწვოვანი ხე. Сул мале территориазе шекхвдабат велнес центри. Эс икнеба сакартвелши ყველაზე დიდი велнес центри. Ჩვენი გოლფერების, რეზიდენტების თუ სტუმრების მეტი კომფორტისთვის დაემატება კლუბჰაუსი, რომელიც იქნება მულტიფუნქციური. Რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩვენთვის შევიძინეთ ახალი რეზიდენტები, ადამიანები, რომლებთან ერთადაც ვქმნით ცხოვრების მაღალ სტანდარტებს და ვნერგავთ ევროპულ ღირებულებებს.